მიხეილ ქვლივიძის პოეზია. ავტოპორტრეტი. განაბულ თვალებში ფოცხვერის სიფიცხე, ცხრა სიტყვის დათმობა ერთ საქმის გულისთვის. მიცნობდეთ, პოეტი მიხეილ ქვლივიძე, კეთილი განზრახვის ავანტიურისტი. მიხვდით ამ გამოთქმის სიდუმალ შინაარსს? ხომ არ გეუცხოვათ სიტყვების ჯავარი? სიტყვებს ნუ ენტობით. მთავარი ისაა, რომ სიტყვა კი არა, საქმეა მთავარი. საქმეა ცხოვრების თარგი და ხარისხი და ჩემი ცხოვრების ეშხი და ღვიძლია და სიტყვით კი არა, მე საქმით აგიხსნით ყველაფერს, რაც ვიცი და რაც შემიძლია. ვიცი უმიზეზოდ დანაღვლიანება, მაგრამ აფეთქებაც ვიცი უეცარი. ხან თვინიერი ვარ, ხან გიჟი, თავნება, ხან ბრძენი, ხანაც კი ყოვლად უმეცარი. გინდათ ეს ცხოვრება ვაქციო არაკად, ქვეყანა ზღაპრული ფერებით დავხატო. ლამაზი საცოლე წავართვა არაკადს და კაცი ბედნიერ მეუღლედ გავხადო. გინდათ იმ ხეიბარს ძლივს რომ დაჩანჩალებს, ხვალ დავაპყრობინო თეთნულდის მწვერვალი. გინდათ გავუჯიბრო თვით ვანო მაჩაბელს, ვინმე ახალგაზრდა უცნობი მწერალი. გინდათ ოქრო ვერცხლით გავავსო ქოხები, ქურდებს ნაქურდალი წავართვა ქონება. თქვენ მხოლოდ მერწმუნეთ, მენდეთ და მომყევით და მართლა ზღაპრული გახდება ცხოვრება. მე ზოგჯერ მგონია, რა ჩემი ბრალია, კეთილი განზრახვა ვის უნდა ეწყინოს. ორსული ცხოვრების ბებია ქალი ვარ და მინდა ლამაზი შვილი შეეძინოს. რა დროს ლექსებია, რა დროს ლაქლაქია, როს თავზე გვექცევა დამპალი ყავარი. დღეს კაცი ფასდება მარტოდენ საქმით და საქმეა, საქმეა, საქმეა მთავარი. ვაგლახ, რა მოკლეა წუთი სოფელი. არ ყოფნის მას ჩემი ნიჭი და სიფიცხე. მიცნობდეთ, ასე ვთქვათ, კეთილის მყოფელი ავანტიურისტი მიხეილ ქვლივიძე. ბედი. ბედი ამ ქვეყნად არ ვის უმართლებს. ჭირთა მოთმენა კაცთა ნიჭია. და ჰა, ქართველმა თავის სუფრაზე თვითონ სიკვდილიც შემოიჩვია. შემოიჩვია, გვერდით დაისვა, ვიც სანაქებო ვინმე სტუმარი და სამუდამოდ გაითავისა მისი ტკივილი და საზრუნავი. სადღე გრძელოებს, სალამს, სამძიმარს მოჰყვა იმ ქვეყნად წასულთ ხსენება და ყოველდღიურ ყოფად გადიქცა პანა შვიდები თუ გასვენება. მოთვინიერდა ლანდი ბოროტი, დღეთა ფერხულში ისიც ჩაება და აღარ ძალუძს სასტიკ მოლოდინს ჩვენი გულების დაბეჩავება. და მე არ მესმის, ვის, რად დასჭირდა, რად ჰქვია მიწის მცირე ნაწილი ქვეყანას, სადაც სათვალავში ვართ, ყველა ცოცხალი და გარდაცვლილი. დრომ დამაბერა და დამარბია. დრომ დამაბერა და დამარბია. გამიცა მტვერა ნატვრა ყოველი. მაინც ხვალინდელ დღისკენ გავრბივარ, ვით უსინათლო მარათონელი. სულ ასე ვირბენ, ღმერთის შეწევნით არც დავეცემი გზაზე მოხუცი და თუ მომავალს ვერ დავეწევი, გავჩერდები და წარსულს მოვუცდი. ვაპირებ ცხოვრებას. ვაპირებ ცხოვრებას, სანამ ცოცხალი ვარ. ვაზროვნებ სანამ და მკლავშიაც ღონე მაქვს. რამდენი ხანია, ყოველ დღე, ყოველ წამს ვაპირებ ცხოვრებას. ვაპირებ ცხოვრებას და აღარ დამადგა საშველი. თადარიგს თავი ვერ გავართვი. შაქარყინულივით თითებში ჩამადნა ბავშვობის სიტკბო და სიმწიფის ლაზათი. ვეღარ გავიხარე, ვეღარ გავიოცე, ვერ გავამაისე ხანმოკლე აპრილი. ვერ გადავაქციე ცხოვრებად სიცოცხლე და ცის ქვეშ ვერ ვნახე საჩემო ადგილი. ო ღმერთო, როდემდე, გადიან დღენი და მგონია ვბერდები.. გაუხარებელი ყიჟინით მომდევენ, აუცხადებელი ჩემი იმედები. და ისევ ლოდინი, და ისევ მზადება და გული ცივდება, ჩამქრალი საგირე. სიცოცხლე თავდება, სიცოცხლე თავდება, მე კი სულ ცხოვრების დაწყებას ვაპირებ. იუდას მონოლოგი. მთები ვარსკვლავებს ბარში მწყემსავდნენ, ბნელში გართხმული სტუმდა ზეგანი. და თქვა იესომ, მამლის მესამე დაყივლებამდე ერთი თქვენგანი მიღალატებსო. მიღალატებსო და შეკრთა მაშინ ჩვენი სერობა, თითქოს სუფრაზე უცებ დაგვესწრო თვითან გარება დაპირფერობა. ქრისტე კი ჩხირით ქექავდა ნაცარს, დასთამაშებდა პირზე ღიმილი და მწიფდებოდა ღალატის მსგავსად ფანჯრის გადაღმა მამლის ყივილი. ვდუმდით, დუმილმა სული დაღალა, იწურებოდა დათქმული ვადა და დაიყივლა ერთხელ მამალმა და ეს ყივილი გასროლას ჰგავდა. მერე მოვარდა სიო ფრთამალი, დაფლითა შავი ღრუბლების ფარჩა, უკვე მეორედ ყივის მამალი, მოღალატე კი არ ჩანს და არ ჩანს. ნუთუ მოტყუვდა, შეცდა მოძღვარი, ბრძენი, მისანი, სულის თამადა. გაცა მტვერდება მყის სალოცავი, მისი ნათქვამი თუ არ გამართლდა. ვეღარ უშველის დაღუპულ იმედს, ვერავითარი ლოცვა ღაღადი. მოკვდება ღმერთი, თუ ახლა ვინმემ არ ჩაიდინა ჩვენში ღალატი. უნდა ვითავო ეს უმძიმესი საქმე. გავიღო მსხვერპლი საჩინო. უნდა გავწირო კაცი, იესო, ქრისტე ღმერთი რომ გადავარჩინო. ჩქარა, ცის კიდეს ვარსკვლავი მოწყდა, ზეცა გაწითლდა როგორც მოცხარი. და მე ავდექი, ვემთხვიე მოძღვარს და ჯალათებმა იცნეს მოძღვარი. იყო არაბეთს. იყო არაბეთს. არაბეთს არა ყოფილა არავინ. საქართველოში იმხანად ხელმწიფედ გვყავდა თამარი. მგოსანიც გვყავდა, პირველი წარჩინებულთა სიაში, მაგრამ ეს კაცი რატომღაც ცხოვრობდა პალესტინაში. იყო არაბეთს. ო ღმერთო, რისთვის დაჭირდა ქარაგმა? ვეფხვილითა ოლაგმავი ნეტავ რა ძალა მალაგმა და საქართველოს მაგიერ ისეთი რა შეეფეთა, რა მათქმევინა ქართველ კაცს ინდუეთს შვიდთა მეფეთა. რამ წაიყვანა უცხოეთს, ვინ აუბნია გზაკვალი, ისეთი მტერი ვინ ყავდა ულმობელი და მზაკვარი, რომ კაცი ცამდე მართალი ღვთისა და ერის წინაშე გადააგდეს და დაკარგეს შორეულ პალესტინაში. იყო არაბეთს. არაბეთს არა ყოფილა არავინ. საქართველოში იმხანად მეფობდა დიდი თამარი. ლექსი გამოტოვებული სტრიქონით. ადამიანი როცა კვდება, მიწაში ფლავენ. ჭირის უფლები ამ დროს ბეჯით მთესველებს გვანან. დამარხვის ადგილს გულმოდგინედ ბარავენ, რწყავენ და არ აკლებენ მზრუნველობას, ცოცხლობენ სანამ. რა შეიძლება აღმოცენდეს მკვდარი კაციდან? რა მან უგეშოს დარჩენილთა გული კეთილი? ნუთუ იმ სიტყვამ დავიწყების ბოროტ საწინდრად საფლავის ქვაზე რომ იქნება ამოკვეთილი. ან იქნება ჯვარმა უფოთლო ნერგმა. დასძინებიათ გარდაცვლილებს და მაინც ერთხმად გვიკიჟინებს დარჩენილებს, არ დაგვივიწყოთ. მე მოვალ შენთან. მე მოვალ შენთან, გუშინ ან შარშან. შენ მოხვალ ჩემთან, ხვალ ან გაისად. როცა კვირტები დაიწყებს გაშლას, როცა ხეხილი ნაყოფს დაისხამს. როცა მე და შენ იმდენად დაგვღლის ამ ქვეყნად ჩვენი როლის თამაში, რომ მე დაგითქვამ შეხვედრის ადგილს, სადმე წარსულში ან მომავალში. მთვარიანი ღამე. მთაწმინდა წმინდა სავანე მოგვთა და გზა ყვითელი სხივების გარე, სიცოცხლით სავსე მზე თითქოს მოკვდა და მის ცივ ცხედარს დაერქვა მთვარე. მთვარის ღიმილი დაეცა ქუჩას, ვერცხლია ზეცა და ფილაქანი. მუხლის თავები ღამეს რომ უჩანს, იმიტომ ისმის ქარის ქაქანი. ასეთ ღამეში ლექსიც მეტია და კაციც ფიქრობს, რატომღაც ასე. ალბათ მზიანი დღე ასეთია მიცვალებულთა სამეფო კარზე. პასუხი. მაშ შენ ამბობ რომ არ ჰყოლია მტრები რუსთაველს, არ გაქცევია სამშობლოდან სულთა მხუთავებს და რომ მარტოდენ უიმედო ტრფობის ბრალია, თუ ამ ქართველმა უცხოეთში სული დალია. იქნებ ტრფიალმა გადახვეწა ყველა მელექსე, თეიმურაზი, არჩილ მეფე, ვახტანგ მეექვსე, საბა სულხანი გამოაწყო ბერის კაბაში, ძვალთ შესალაგი დაუკარგა ბესიკ გაბაშვილს. მამულს მოსწყვიტა სამუდამოდ გურამიშვილი და ბარათაშვილს ამოხადა სული შიმშილით. იქნებ ტრფიალმა ჭავჭავაძეს ესროლა ტყვია, ან სიყვარულმა ჰკრა მაჩაბელს ხელი სამიწე, ან იქნებ იმას სიყვარულის სახელად ჰქვია, რამაც შეშალა მთის არწივი მოჩხუბარიძე. არა, ქართველთა გზა როდია ასე იოლი. თვითმკვლელობაა დიდი საქმის ჩვენში დაწყება. სარკმელს გააღებს ამღვრეული გალაქტიონი და ქვაფენილებს შურდულივით დაენარცხება. პოეზია. თუ გიცდიათ მდინარეში ჩანგლით თევზის ჭერა. სულ უბრალო საქმე არის. ზიხარ, უცდი, გჯერა. ასეთია ჩვენი საქმეც, ანუ ლექსის წერა. კალმით ხელში მაგიდასთან ზიხარ, უცდი, გჯერა. რამდენი ჩვენგან წასული კაცის. მსახიობ გიორგი შავგულიძის ხსოვნას. რამდენი ჩვენგან წასული კაცის ვერ გადავიხდით ვერასდროს ამაგს, მაგრამ ის ერთი სხვა იყო მაინც. კაცი, რომელიც დააკლდა ქალაქს. ჩვენ მას შორიდან ვიცნობდით მხოლოდ, ვნატრობდით მასთან ქუჩაში გავლას. მან კი გულები დაგვწყვიტა ბოლოს, კაცმა, რომელიც დააკლდა ქალაქს. მისი დაკარგვის მწარია განცდა, ვერ ამოვავსებთ ცარიელ ალაგს, რადგან ვერც ერთი ვერ მივალთ მასთან, კაცთან, რომელიც დააკლდა ქალაქს. და ეხლა, როცა სუფრაზე, სადმე, თვალს მოვკრავთ ღიმილს, ნაცნობს და ალალს, წარმოგვიდგება ძვირფასი სახე კაცის, რომელიც დააკლდა ქალაქს. და თითქოს ვითვლით, ისევ და ისევ, გულში დაგროვილ სიკეთის მარაგს და ღმერთს ვთხოვთ: ღმერთო, გვაცხოვრე ისე, რომ ჩვენც ოდესმე დავაკლდეთ ქალაქს. ტატოს ვედრება. გამაცოცხლე, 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 გამაცოცხლე და სიცოცხლით ხელმეორედ გამაოცე. გამაოცე, გამაკვირვე, განმაცვიფრე, გამახარე, გამამრავლე, გამავრცელე და ამქვეყნად დამამყარე. სანამ პირში სული მედგა და მწყალობდა მაღლით ღმერთი, სულ რაღაცას მოველოდი, სულ რაღაცას ვაპირებდი. სულ იმედის გუთანს ვები, რომ დამეხსნა ჩემი მხარე, მაგრამ ჩემი ჭირნახულით ვერ იქნა და ვერ ვიხარე. და ამიტომ გევედრები. გამაცოცხლე, გამაცოცხლე, გამაცოცხლე და სიცოცხლით კიდევ ერთხელ გამაოცე. გამაოცე, გამამრავლე, გამაასე და ათასე. ცოცხალს თუ ვერ მომიარე, მკვდარი მაინც დამაფასე. ტელეფონით შელოცვა. 139 54 67. გახსოვდეს პოეტო, და თუ ვაჟკაცი ხარ, იყავი მშვიდი. მოკვდი და გაცოცხლდი. იცინე, იტირე, იფიქრე, წერე. ღვინოსვი, დათვერი და დასაძინებლად მიბრძანდი მერე. ძილშიც გაიხსენე ის ლურჯი სამოთხე, სადაც ფრთებს შლიდი. 139 54 67. რეკე და იცოდე, ორკაპიკიანი საუბრის სიტკბო ისია, საკუთარ სახლში ან მამულში დაბრუნდი თითქო. ყოფილა ამ ქვეყნად ბედი, ეს ოხერი, ნატვრაზე დიდი. 139 54 67. ქალი. აქ იჯდა, აი ამ ადგილზე, ზღვა ფეხით ეწვა და ტანზე მარტო ოქროსფერი მზის სხივი ეცვა. და ოქროსავით უგრძნობელი, მაგრამ გრძნეული, თვალის მომჭრელად ლაპლაპებდა მისი სხეული. ოქროს ემბაზი, მარტო ოდენ ფორმა და ხაზი და ამის მადლით ეძლეოდა ყველაფერს აზრი. შემოდგომის მზე. გაეხადა ბალს სამოსი, წვიმის ცრემლით მინისლული. იდგა სუნი საღამოსი, სინესტის და ფოთლის სუნი. მიჰყიოდა ქარი ღრუბლებს, ხეივანში მზე იწოდა, მერე კარი გაიხურეს, მზე არავინ შეიცოდა. იქვე ბაღში გამოკეტეს, ღამე იყო, რა იცოდა. შენ, ეი. შენ, ეი, ხმელეთ ზურმუხტო. გამოიხედე აქეთ. ნუ თუ არ ღიზიანდები, როდესაც პირში გაქებთ. ხოლო ზურგს უკან ძირს გითხრით, შეურაცხყოფთ და თავს გჭრით. ჩვენი უზნეო სიმკვირცხლით მოჩვენებითი გარჯით. ყალბი პრესტიჟის მონები, ყალბის მქნელებიც გავხდით. ვტრაბახობთ ჩვენი ქონებით, სავსე სახლით და დახლით. პურმარილებში თარეშით, ხაშლამითა და ღომით, ყველა ხვრელსა და ნახრეთში გაძრომა გამოძრომით. ცა ფირუზ, მაგრამ სადღაა ისაა რაკოფერი. ტიალ უდაბნოდ გამხდარა შენი ყანა და ტევრი. ისიც გაგვიხდა საკვეხნად, რომ ვატყუილებთ მოყვას. ნავენახარში ნაგლეხარს ახლა საზამთრო მოჰყავს. გაირყვნა და გათაღლითდა ქვეყნის დაკარგა რიდი. რძისა და კვერცხის საყიდლად გლეხი ქალაქში მიდის. და უხვად აქცევს სიმწრის სოფლს, ზვარში კი არა, დახლთან. მწარმოებელი ვინც იყო, მომხმარებელი გახდა. არ ვიცი, რა გვეშველება, თუ არ შევიგნეთ ბოლოს, რომ საქართველოს შვილები ერთ დიდ ოჯახად ვცხოვრობთ. ჩვენი პატრონი ჩვენვე ვართ, არავინაა მეტი და ჩვენს ხელშია ცა ფირუზ, ხმელეთ ზურმუხტის ბედი. ჩემი საწუხარი. ადრე წიგნებს ვკითხულობდით, ჩვენი სულის მარჩენალს, ჯაყოს ხიზნებს, გველის პერანგს, დიდოსტატის მარჯვენას. კაზმულ სიტყვის მადლი გვეცხო შუბლზე როგორც მირონი და სულ ყველას სასთუმალთან გვედო გალაქტიონი. ახლა წიგნი ვიღას ახსოვს, დრო დაგვიდგა ასეთი, საქართველოს დროშასავით ხელთ გვიჭირავს გაზეთი. ვიკვებებით ყოველდღიურ ჭორებით და ფაქტებით და თანდათან განათლებულ საქართველოს ვაკლდებით. წვიმამ მოიკლა ჟინი. წვიმამ მოიკლა ჟინი ღამით და ახლა გრილა. დასველ სილაზე მკვდარ თევზივით აგდია დილა. ნისლია მთებზე,. და ბურუსში სახლებიც გაქრა და ზღვაში თეთრი ხომალდივით შეცურდა გაგრა. უცებ შორიდან ვერ გაიგებ საიდან ისმის ქალის კივილმა ხანჯალივით გაკვეთა ნისლი, როგორც სიგნალი განსაცდელის ეძახის ყველას: სოს, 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 ჩქარა, ვიღუპებით და ითხოვს შველას. ჰამლეტი. როგორ მომრავლდა შენი მოდგმა, დანიის პრინცო, შენი სთანებით გავსებულა მთელი ქალაქი. ზოგი მე თვითონ გამიზრდია, ზოგს არც კი ვიცნობ, ზოგი ერთებს კი თვითონ აქვთ ჩემზე ამაგი. რაც მართალია, მართალია, არც ჭკუით გვანან, არც ვაჟკაცობით და გაგების გრძნეულ უნარით, მაგრამ ისინიც მერყეობენ, საწყლები, სანამ დასტური წამოსცდებათ, ანდა უარი. ყოფნა, არ ყოფნა, ეს საკითხი აწუხებს მათაც. ლუკმა პურისთვის არ იციან კაცის დანდობა. ყოფნა ფულია მათთვის, ფული და კარგი მადა, ხოლო არ ყოფნა უფულობა და უმადობა. მეც მათთანა ვარ, მათ ამქარში ვცხოვრობ და მაინც არ ვაგდებ არად არც მათ ძმობას, არც მათ ელსინორს. მე შენ გეძახი, ჩემო ჰამლეტ, უშიშარ რაინდს, რომ ჩემი დაშნა შენს მახვილზე გამალესინო.